Reykjavik-ის Europei Săptămâna Summit-ის მეორე დღეა. Მსოფლიო ლიდერების შეხვედრის მთავარი თემა უკრაინაში რუსეთის სრულმასშტაბიანი შეჭრა და საოკუპაციო ძალის პასუხისგებაში მიცემის გზებია. დამსწრე ქვეყნების დიდი ნაწილი შეთანხმდა, რომ შეიქმნება საგანგებო რეესტრი უკრაინისთვის მიყენებული ზარალის აღსარიცხავად. Summit-ს ესწრება საქართველოს პრემიერიც, რომლის გამოსვლაშიც უკრაინის თემატიკა მნიშვნელოვნად ცოტა ადგილს იკავებდა. Რიგით მეოთხე Summit-ის შემდეგ ისლანდიამ ევროპის საბჭოს თავმჯდომარეობა ლატვია გადააბარა. Ღარიბაშვილის ადამ სოფლიო ლიდერების მიერ გაკეთებული განცხადებების შესახებ სოფო ნაცვლიშვილი მოგვიყვება ვრცლად. Reykjavik-ის სამიტი ისტორიაში დარჩება როგორც კიდევ ერთხელ დადასტურებული გადაწყვეტილებების დემოკრატიული განახლების დაწყების ადგილი. ასე აფასებს სამიტს ევროპის საბჭოს გენერალური მდივანი. Reykjavik-ში მსოფლიო ლიდერები დღეს კიდევ ერთხელ განიხილავენ უკრაინის დახმარებას, ამჯერად სამართლებრივი მექანიზმებით, რომელთა მიზანი რუსეთისთვის პასუხისმგებლობის დაკისრებაა. ევროპის საბჭოს სამიტის ფარგლებში შეიქმნა რუსეთის აგრესიის მიერ უკრაინისთვის მიყენებული ზარალის რეესტრიც, რაც პირველი ნაბიჯია საერთაშორისო მექანიზმის შექმნის. Democrația თავისთავად არ მოდის, ის მუდმივი შრომით და პროგრესით მიიღწევა. Დემოკრატიული უკუსვლის რისკი რეალურია, სწორედ ამიტომ ევროკავშირში ჩვენ თვალს ვადებნებთ კანონის უზენაესობას ყველა წევრ ქვეყანაში ყოველ წელს. Ჩვენ გვინდა გავამყაროთ ჩვენი კავშირის დემოკრატიული საფუძველი ისე, როგორც აქამდე არასდროს ყოფილა. Რუსეთის შეჭრის ფონზე გასული წელი ბევრი ქვეყნის გზისთვის ევროკავშირისკენ გარდამტეხი მომენტი აღმოჩნდა. Დასავლეთ ბალკანეთის ქვეყნებიდან უკრაინამდე, მოლდოვამდე, საქართველომდე, ჩვენ ერთად ძლიერები ვართ. Ამიტომ ვხედავ სივრცეს კიდევ უფრო ახლო შრომობისა და პარტნიორობისთვის ევროკავშირს, ევროპის საბჭოს და ყველა კანდიდატ ქვეყანას შორის. Ჩვენი ერთობლივი პასუხი უნდა იყოს მტკიცე, აგრესორმა არ უნდა გაიმარჯოს. Რუსეთის პასუხისგებისგან გადადგმული პირველი ნაბიჯი არის რუსეთის ფედერაციის მიერ მიყენებული ზარალის საერთაშორისო რეესტრის შექმნა. Ეს გადაწყვეტილება ისტორიულია. Მის შემდეგ უნდა მომზადდეს სამართლებრივი ბერკეტები რუსული აქტივების ჩამორთმებისა და საკომპენსაციო ფონდის შესაქმნელად. Ორ წელზე მეტი ხნის განმავლობაში ჩვენ დაუღალავად მუშაობდით, რომ შეგვემცირებინა ოლიგარქების გავლენა პოლიტიკაში, ეკონომიკაზე, მედიასა და პოლიტიკურ პარტიებზე. Ჩვენ დავიწყეთ კორუმპირებული სასამართლო სისტემის გაწმენდა. ჩემი გზავნილი თქვენდამი დღეს არის, რომ სადაც არსებობს პოლიტიკური ნება, ცვლილებები ხდება, დემოკრატია მწიფდება, საზოგადოება კი ხდება უფრო მდგრადი. Მაგრამ არსებული გამოწვევების ფონზე ეს საკმარისი არ არის დემოკრატიისთვის, რომ გადარჩეს და განვითარდეს ჩემს ქვეყანაში. Რუსეთის აგრესიამ უკრაინის წინააღმდეგ არყია მთლიანად ევროპის კონტინენტი. Რუსეთი წლების განმავლობაში იქნება რეგიონში არასტაბილურობის წყარო. Საუკეთესო გზა კი ჩვენი დემოკრატიისა და თავისუფლების კონსოლიდაციისთვის ევროკავშირში გაწევრიანებაა. Რეფორმების ჩემპიონებს სჭირდებათ ურყევი მხარდაჭერა, რომ შესაძლებლობის ფანჯარა ფართოდ დარჩეს ღია. Დრო ახმამაღლა და მკაფიოდ ვთქვათ, არავინ დგას კანონზე მაღლა. Მოლდოვა უერთდება რუსეთის მიერ უკრაინაში შეჭრით გამოწვეული ზარალის რეესტრს. Reykjavik-ში მიღებულ შეთანხმებას უკვე 43 ქვეყანა, მათ შორის საქართველო შეუერთდა. Სამმა წევრმა ქვეყანამ კი ამ ეტაპზე დოკუმენტის ხელმოწერისგან თავი შეიკავა. Მსოფლიო ლიდერების წინაშე გამოვიდა საქართველოს პრემიერი. მათგან განსხვავებით ირაკლი ღარიბაშვილმა ყურადღება არა უკრაინაში ომსა და რუსეთის დანაშაულებზე, არამედ იმ რეფორმებზე გაამახვილა, რომლებიც მისივე თქმით საქართველოს ხელისუფლებამ გაატარა და თქვა, რომ გამჭვირვალობა და გახსნილობა საქართველოს ხელისუფლების სიმბოლოა. გამოსვლისას საქართველო და ის საფრთხე, რომლის წინაშეც ის რუსეთის გამოდგას, არაერთმა ლიდერმა ახსენა ილაპარაკეს მხარდაჭერაზეც, რომელსაც ამ საფრთხის წინაშე მდგარი ქვეყანა პარტნიორებისგან მიიღებს. Ჩვენ წინსვლა გვაქვს სხვადასხვა მიმართულებებით. ევროკავშირში გაწევრიანება არის ჩვენი სამიზნე ორიენტირი. მოგახსენებავთ, რომ გავაკეთეთ განაცხადი ევროკავშირში გაწევრიანებაზე და ეს არის ჩვენი ქვეყნის და ჩვენი ერის დიდი მიზანი. Კარგად მოგახსენებავთ, რომ მივიღეთ ევროპული პერსპექტივა. ამით დადასტურდა, რომ ჩვენი მომავალი არის ევროკავშირში. ჩვენ მწყობრად მივდივართ წინ და ჩვენი სამომავლო მიზანი არის ევროკავშირში გაწევრიანება. ჩვენ ამ მიზნით და მიმართულებით მივდივართ და ყველა 12-ვე რეკომენდაციას ვახორციელებთ იმისთვის, რომ მივიღოთ კანდიდატის სტატუსი. Რუსეთის ბარბაროსულმა აგრესიამ უკრაინის წინააღმდეგ დაარღვია ყველა ნორმა, პრინციპი და ღირებულება, რომელზეც საერთაშორისო წესრიგია დაფუძნებული. უკრაინელების გმირული ბრძოლა საკუთარი ქვეყნის დასაცავად, ასევე არის ბრძოლა ევროპის მომავლისთვის. სწორედ ამიტომ აქვს გადამწყვეტი მნიშვნელობა ჩვენს ერთიან მხარდაჭერას უკრაინის მიმართ. პოლონეთი მიესალმება საბჭოს მიმდინარე ძალისხმევას და უჭიროს მხარი უკრაინის სამოქმედო გეგმის მეშვეობით, რომელიც ორიენტირებულია მდგრადობაზე, აღდგენასა და რეკონსტრუქციაზე.
ადგილზე. Პოლონეთი ერთგული რჩება ამ გეგმის პარგლებში საქართველოსა და მოლდოვის ხელშეწყობისაც. Გამოცდილებიდან ვიცით, რომ ევროპის საბჭოს დახმარება განსაკუთრებით მნიშვნელოვანია წევრი ქვეყნების მიმართ, რომლებსაც სურთ შეუერთნენ ევროკავშირს. Unde გავაგრძელოთ ერთობლივად მუშაობა, რომ ევროკავშირის გზაზე დასავლეთ ბალკანეთის ქვეყნების, უკრაინის, საქართველოს და მოლდოვის პროგრესი დავაჩქაროთ. It is crucial to hold Russia. Გადამწყვეტია, რომ დადგეს რუსეთის და მისი ლიდერების პასუხისმგებლობის საკითხი. Ამ უაზრო ომის მსხვერპლისთვის სამართლიანობას უნდა მივაღწიოთ. Სწორედ ამ მიზნით ჩეხეთი მხარს უჭერს სისხლის სამართლის საერთაშორისო სასამართლოს გამოძიებას და წინადადება სპეციალური ტრიბუნალის შექმნის შესახებ, რომელიც გაასამართლებს დამნაშავეებს უკრაინის წინააღმდეგ ჩადენილი სასტიკი დანაშაულებისთვის. Ზარალის რეესტრი არის საკვანძო ელემენტი. Მნიშვნელოვანია, რომ ეს რეესტრი რაც შეიძლება მალე ამოქმედდეს, როდესაც ჩვენი ყურადღების სამიზნე უკრაინაა, არ უნდა დაგვავიწყდეს საქართველო, მოლდოვა და სხვა პარტნიორებიც, რომლებიც აღმოჩნდნენ რუსული ზეწოლისა და დაშინების პირისპირ. Მათ უნდა ჰქონდეთ ჩვენი მხარდაჭერა, მათ შორის მხარდაჭერა ევროკავშირში გაწევრიანებასთან დაკავშირებით. Რამდენიმე წუთის წინ ცნობილი გახდა, რომ გერმანიის მთავრობამ უკვე დაიწყო სამართლებრივი გზების ძებნა გაყინული რუსული აქტივების უკრაინისთვის გამოსაყოფად. რეიკიავიკში კიდევ ერთი მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება მიიღეს. დიდი ბრიტანეთის და ნიდერლანდების ლიდერები შეთანხმდნენ, რომ შექმნიან საერთაშორისო კოალიციას, რომელიც უკრაინისთვის F-16 გამანადგურებლების შესყიდვაზე იმუშავებს.